ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვებხვაძესთან ერთად. საღამოშტუბის ხალბატონებო და ბატონებო, ეს თქვენი კაპიტალია, რადიო ჯორჯიან თაიმსის ეთერში FM 92.3-ზე გთავაზობთ ანალიტიკურ ფორმატს, რაც ნიშნავს იმას, რომ კომპეტენტურ და საინტერესო სტუმრებთან ერთად მნიშვნელოვან ბიზნეს და ეკონომიკურ თემებზე ვსვავთ ხოლმე, როგორც წესი აქცენტებს, გამონაკლისი არც დღეს არ იქნება, გადაცემის პირველ ბლოკში მინდა წარმოგიდგინოთ ავია ექსპერტი, თამუნა თანდაშვილი, რომელიც საკმაოდ საინტერესო თემებზე ისაუბრებს დღევანდელ ჩვენს გამოშვებაში. მოგესალმებით, თამარ, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ღებით ადევნებენ თვალყურს და არიან დაინტერესებული საავიაციო სფეროთი, რაც მოიტანა კოვიდმა. რაც მოიტანა კოვიდმა და მოკლედ დავიწყოთ მაშინ საუბარი, რა მოიტანა კოვიდმა და რეალურად მე გავეცანი სხვათა შორის ერთ-ერთ მედია საშუალებაში თქვენს ასე ვთქვათ ძალიან საინტერესო ციტატას, რეკომენდაციას, ასე ვთქვათ, თუმცა სანამდე გადავალთ ამ შემთხვევაში ძირითადად პასაჟის გავლებაზე, მე მაინტერესებს ციფრები რას გვეუბნებიან და საავიაციო მიმართულებით რა სურათი გვაქვს დღესდღეობით პოსტპანდემიურ პერიოდში. თუმცა რამდენად არის პოსტპანდემიური პერიოდი, ესეც საკითხავია. სწორად აღნიშნეთ, რომ საერთაშორისო მასშტაბით ამ პერიოდს პოსტპანდემიურს ჯერ არ უწოდებს არავინ, განსაკუთრებით საავიაციო სფეროში, რომელიც აი ამ ვირუსმა არა მარტო საქართველოში, გლობალურად ყველაზე მეტად დააზარალა და ეს ზარალი გამომდინარეობს იქიდან, რომ ეს ისეთი სფეროა, სადაც როდესაც ჩერდება, უფრო დიდი ხარჯის მატარებელია ვიდრე მოქმედებაში. ნებისმიერი ავიაკომპანია, რომელიც დატვირთულია, თუნდაც ადვილად გასაგები რო იყოს ჩვენი მსმენელისთვის და შეიძლება არ იყოს ფინანსურად მომგებიანი ყველა მისი რეისი, გაცილებით ნაკლები ზარალი ექნება ავიაკომპანიას თუ კი სულ მოქმედებაშია, ვიდრე თვითმფრინავები რომ გააჩეროს და არ იყვნენ ინტენსიურად დატვირთულები, იმიტომ რომ ტექნიკური თვალსაზრისითაც ძალიან ბევრი 1000 და მილიონობით სხვადასხვა ვალუტა ესაჭიროება აი ამ სფეროს შენარჩუნებას. აქედან გამომდინარე გლობალურმა კრიზისმა ერთიანი ტალღით გადაუარა მთელ სფეროს. განსაკუთრებით დაზარალდნენ დიდი ზომის ავიაკომპანიები. ჩვენთან ესეთი სიტუაციაა, რომ ჩვენი ბაზარი არის ძალიან გაჯერებული. ვერ ვიტყვით, რომ ცოტა ავიაკომპანია ახორციელებს კომერციულ რეისს. ესეთი პატარა ქვეყნისთვის, 3 მილიონნახევრიანი ქვეყნისთვის, თუმცა უფრო შემომავალი ტურიზმი ვიცით ჩვენ უფრო აქტიურია ვიდრე გამავალი, ციფრებიც ამას გვეუბნება და ყოველწლიურად მილიონით მეტი იყო ხოლმე ის ციფრი, რომლითაც ეს ძალიან ვამაყობთ და საამაყოც არის და უნდა აღვნიშნოთ, რომ თუ არ იქნება ავია მიმოსვლა, ეს ციფრები ვერაფრით ვერ მოიწონებს თავს, მიუხედავად იმისა, რომ მეზობელი ქვეყნებიდან უფრო მეტი რაოდენობით შემოდის ჩვენს ქვეყანაში, ვიდრე ვთქვათ საერთაშორისო ტურისტები. ყველგან ჩემი გამოცდილებით და იყო დრო, როდესაც ავიაკომპანია Atlas Global ვთქვათ იგივე ევროპაში ვახორციელებდით ქვეყნის პოზიციონირებას და ამ ავია მიმართულებების განვითარებას, პირველი მოთხოვნა რაც იყო ქვეყნებისგან იყო პირდაპირი ავია რეისები ქვეყანასთან და რთულია, როდესაც ტრანზიტული ხერხით ხდება, ვთქვათ, გადაადგილება, ამ დროს მასშტაბურად გააკეთო აქციები და მოიწვიო ეს ქვეყნები და მათ ამ ქვეყნებისთვის გახდეს საინტერესო. ჩვენ ბოლო 5 წლის განმავლობაში ვნახეთ, რომ არაერთი პირდაპირი ავიარეისი დაინიშნა მნიშვნელოვან სტრატეგიულ ადგილებში, იყო ეს როგორც აზიის, ასევე ევროპის მიმართულებით. ჯერ კიდევ გრძელი გზა გვაქვს გასავლელი იმისათვის, რომ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის იყოს პირდაპირი მიმოსვლა, თუმცა გასულ წელს ვნახეთ, რომ მოლაპარაკებები უკვე დაიწყო და რაღაცა დაიძრა ეს პროცესი. აი ამ პანდემიურმა სიტუაციამ შეიძლება დადებითი გავლენაც მოახდინოს, რაღაც პერიოდში ოპტიმისტურად რომ შევხედოთ, ხო? ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ მეტი ვისწავლოთ. ჩვენ არ გვაქვს ახლა საშუალება ბევრი ვიმოგზაუროთ, მაგრამ კომპეტენციების ნაწილში შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ის მაჩვენებლები, რაც გქონდა. აი კომპეტენციების ნაწილში მაგალითად რა რისი გაუმჯობესების მოლოდინები არსებობს და მე ამავდროულად მინდა გითხოთ გარკვეულწილად ხელისუფლების როლზეც. აი რა შეიძლება მაგალითად ხელისუფლებამ გააკეთოს? მე გავიგე მსმენია ზოგჯერ ეს კულუარებში ცალკეული მოსაზრებები, ექსპერტული წრეების გულისხმობა ამ შემთხვევაში, რომ არ იქნებოდა ცუდი რომ მოხდარიყო თუნდაც იგივე სუბსიდირება გარკვეული მიმართულებებით. ანუ ესეთი გზა რეალურად რამდენად სწორი იქნება, რომ ხელისუფლებამ აირჩიოს, რომ
დარგი ამ შემთხვევაში არ გაიყინოს. საქმე იმაშია, რომ სხვადასხვა ქვეყანამ სხვადასხვანაირი პოლიტიკა აირჩია. რიგმა ქვეყნებმა თქვა ეს, რომ გამოვაცხადებთ ტენდერს ამ თქვათ კრიტიკულ სიტუაციაში, როდესაც რეპატრიაციული ფრენების განხორციელების აუცილებლობა დადგა, გამოვაცხადებთ ტენდერს და ვინც შემოვა საუკეთესო პირობებით, მათ მიეცემათ საშუალება, რომ თქვათ იგივე ამ ქვეყნების მოქალაქეების ქვეყანაში დაბრუნების ოპერაციები განეხორციელებინათ. ჩვენს ქვეყანაში ასე არ მოხდა, თქვათ ადგილობრივი ავიაკომპანიას მიეცა უპირატესობა, რომ განეხორციელებინა ფრენები და ალბათ 27 წლის განმავლობაში პირველად ქვეყნის ხელისუფლებმა თქვა, რომ გონს მოეგოს ეროვნული ავიაკომპანია და ემსახუროს მოქალაქეებს, რაც იყო ძალიან თამამი და ძალიან გამბედავი პოზიცია მისი მხრიდან და მე ესე პირადად ვთქვათ ეკონომიკის მინისტრი, როცა იყო ჩვენი პრემიერ-მინისტრი, მაშინ მქონდა შეხება და არასდროს არავის არ გაუბედია 27 წლის განმავლობაში ცოტა ასეთი ტონით მიემართა ეროვნული გადამზიდისთვის, რომელიც გამუდმებით ითხოვს სუბსიდიას და თანხებით დახმარებას, რაც ერთის მხრივ შეიძლება იყოს სწორი, მაგრამ მეორეს მხრივ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ ვაშენებთ იმ ქვეყანას, სადაც ხელისუფლებამ უნდა მოგვიწოდოს რას რა ფასი დავადოთ და კონკურენტუნარიანი ბიზნესი უნდა ვითარდებოდეს, მაგრამ მეორეს მხრივ ასეთ რთულ დროს კერძო ბიზნესიც უნდა აცნობიერებდეს, რომ უნდა ჩადგეს ქვეყნის სამსახურში, იმიტომ რომ ეს არის ლოიალობა, ეს არის ისეთი ბრენდის შექმნის კონცეფცია, სადაც შეიძლება უფრო ვიფრინეთ ქართულით. ეს ქართული უნდა იყოს ხარისხიანი და ადეკვატური, მაშინ როცა კონკურენცია არის ესეთი მაღალი. დარგის განვითარებაში, რა კითხვაც თქვენ დასვით, რომ როგორი ფორმით შეიძლება სახელმწიფო ჩაერიოს, ჩემი აზრით, მხოლოდ კომპეტენციის ფარგლებში, სადაც ხელს შეუწყობს ადამიანებს მიიღონ განათლება, ამ მიმართულებით ხარისხიანი განათლება, შემდეგ შეუწყობს ხელს ინსტიტუციების გაძლიერებას და არა რომელიმე კერძო ავიაკომპანიის იქნება ეს თუ თქვა საერთაშორისო ავიაკომპანიის სუბსიდირების გზით წასვლოთ, რომელიც არ არის სწორი. ავიამიმართულებები უნდა განვითარდეს, ანუ სახელმწიფომ ერთიანი პოლიტიკა უნდა დასახოს ავიამიმართულებების განვითარების. ესე რას ნიშნავს ეს, რომ თქვა მარკეტინგული ღონისძიებები, რომელიც უნდა გაატარო, გინდა რომ მოიზიდო და განვითარდეს ავიამიმოსვლა, თქვა თბილისსა და პრაღას შორის. აუცილებელია რომ ჩეხეთთან მიმართებაში იგივე საქართველოს კონდეს აქტიური პროგრამები, კამპანიები, სხვადასხვა სფეროს ღონისძიებები, ბიზნესმა გაიცნოს ერთმანეთი, რომ ეს ავიამიმოსვლა ბუნებრივი გზით განვითარდეს და ვთქვათ ჩეხეთისთვის დაპოზიციონირდეს საქართველოს, როგორც ვთქვათ 4 კურორტის. ეს სხვადასხვა თქვენი მოსაზრება მაინტერესებს დღეს რა კეთდება, როდესაც ჩვენ ფაქტიურად ავიტაცეთ ეს ყველაფერი, მალა კარგი არის და ნუ იყო პრინციპში აღარ აქვს ხა მწვანე ზონის სტატუსი მართალია, მაგრამ როდესაც ქვეყანა გამოდიოდა პოზიციონირების გზით, რომ აი მწვანე ზონა ვარ, შესაბამისად ყველაზე დაბალი მაჩვენებელია ინფიცირების, სიკვდილიანობის, რაც იმთავითო იყო სწორი პოზიციონირება საერთაშორისო ბაზრებზე, მარკეტინგული კუთხით. თქვენთვის იყო თუ არა საკმარისი ის ნაბიჯები, რაც ხელისუფლების მხრიდან გადაიდგა, მათ შორის საერთაშორისო ბაზრებთან თანამშრომლობის კუთხით და აი დღეს რა რეკომენდაციას გააჟღერებდით, ანუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ აი ეს სტატუსი, რომელიც გქონდა გამოვიყენოთ ამ პირველი ყოვლისა ჩემი აზრით აუცილებელია რომ კომპეტენციის ნაწილში ჩვენ დავანებოთ თავი ყველაფრის მცოდნეობას და ისეთ კომენტარების კეთებას რომელიც ჩვენს კვალიფიკაციის და ცოდნას აღემატება. იმიტომ არიან მთავრობაში ის ადამიანები ვინც არიან, იმიტომ რომ ჩვენ ავირჩიეთ, მივიცით ხმა, შესაბამისად ვანდეთ აი მხელა პასუხისმგებლობის გაძღოლა და თუ ისინი იღებენ არასწორ გადაწყვეტილებებს, ნაცვლად იმისა რომ ქუჩაში გამოვიდეთ დროშები თუ კი სპეციალიზაცია და კომპეტენცია გვაქვს ამა თუ იმ სფეროში, საჭიროა მათთან პირდაპირ კომუნიკაციაზე გასვლა. ანუ საბედნიეროდ კერძო სექტორმა დაუყოვნებლივ მიმართებთ თქვათ საჯარო სექტორს და გაიმართა დისკუსიების და ჩვენი აზრიც მოისმინეს და საკუთარიც გაგვიზიარეს. მაგრამ პრობლემა იყო იმაში, რომ ამ მწვანე ზონის და იმიჯის შექმნისას მსოფლიოში სხვანაირად იყო სიტუაცია განვითარებული, ხო? არ ველოდით, რომ თქვათ იგივე ისრაელი, რომელთანაც პირველ უნდა გაგვეხსნა ჩვენ საზღვრები თავად ჩაკეტავდა და ჩვენ ვერ მოახერხებდით მათთან ავიამიმოსვლის აღდგენას. შემდეგ იყო უკვე ევროპა, სადაც არჩევითობა მოხდა ქვეყნებს შორის და დარწმუნებული ვარ, რომ პოლიტიკური ნება არ იყო ისეთი ცხადი, რამდენადაც ჩვენ ვიცით და მათ შორის იყო ისეთი რთული მოლაპარაკებები, რაც საჯაროდ არ გაცხადდა. აქედან გამომდინარე, ის მოლოდინები, რაც შეიქმნა, რომ ჩვენ გავხსნიდით საზღვრებს და აღვადგენდით ფრენებს და თქვათ იგივე ტურიზმი რაღაც მნიშვნელობამდე მოვიდოდა და ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდით ჩვენს პარტნიორებთან, ბიზნეს თვალსაზრისით
თვალსაზრისით ძალიან ცუდად წავიდა საქმე ამ ხრივ, მაგრამ ეგ იყო რეალობა და მოცემულობას მაშინ უნდა მორგებოდით. შემდგომ უკვე ჩვენც აღნიშნეთ კერძო სექტორმა, რომ კი დროულად ჩაიკეტა საზღვრები, დროული ზომები იქნა მიღებული, კი იყო რა თქმა უნდა ხარვეზები ხა მოქალაქეთა დაბრუნებისას ქვეყანაში საგარეო საქმეთა სამინისტრო კოორდინირებდა ამ ფუნქციას, თუმცა ჩვენ ქვეყანაში თქვენ იცით, რომ მთავარი საავიაციო ხელისუფლება ეს ეკონომიკის სამინისტროს კომპეტენციის ქვეშ არის და მაშინ როცა ვთქვათ სხვა სახელმწიფო ორგანო კურირებს ამ საქმეს და ეკონომიკის სამინისტრო არ იყო ისე ჩაბმული როგორც ვთქვათ ჩვენ კერძო სექტორში დასაქმებულ ადამიანებს ქონდა ამის მოლოდინი შესაბამისად ალბათ ეს აცდენა ამანაც გამოიწვია და ზოგადად გამოაშკარავდა რომელ ქვეყანაში რა სიტუაცია გვაქვს იგივე საელჩოებისა და საკონსულოების თვალსაზრისით რამდენად არიან ადამიანები დაკავშირებული ამ თავის საკონსულოებთან აქვთ ინფორმაცია ვინ არის რა არის როგორ არის რა სჭირდება და აი ამ მწვანე ზონის გამოცხადებით ძალიან ცოტა ქართველებს ზოგადად გვახასიათებს და ცოტა გადავამლაშეთ ძალიან ხმამაღლა ვიძახეთ რაღაცები რომელიც იმ წუთში შეიძლება ძალიან კარგი ყოფილიყო მარკეტინგული თვალსაზრისით მაგრამ მოცემულობა და რეალობა როცა გაქვს სხვა უფრო სიფრთხილე სჯობდა ჩემი აზრით და შემდეგ რომ 2 დღით ადრე მიუწოდეთ ინფორმაცია კერძო სექტორს რო იცით ჩვენ ვერ გავხსნით ახლა საზღვრებს და არ აღდგება ფრენა და თქვენ კი ხართ ბიზნესში მაგრამ აი ხა ეს მოცემულობაა და რა ვქნათ ბიზნესისთვის ერთნაირად გასაგები ეს ყველაფერი არ იყო და ბუნებრივია გაგვიჭირდებოდა მეორეს მხრივ ჩვენ ძალიან კარგად უნდა გავაცნობიერეთ რომ მხოლოდ ტურიზმზე ვერ ვიქნებით დამოკიდებული ავიაცია კიდევ უფრო ძლიერი სფეროა კიდევ უფრო ფუნდამენტური და კიდევ უფრო ანუ მისი მოთამაშეები არიან თქვათ დიდი კომპანიები ეს არის მსხვილი ბიზნესი ეს არ არის მცირე და საშუალო და მსხვილმა ბიზნესმა გადარჩენის აბსოლუტურად სხვა სტრატეგია უნდა დაისახოს მიზნად და ეს კინკლაობაში და რაღაცა ცოტა დაბალკვალიფიციური თქვას მიმართულებით ცოტა უხერხული იყო ის განცხადებები რომელებიც გვესმოდა კერძო ქართული ავიაკომპანიებისგან თუმცა საერთაშორისო ავიაკომპანიებიც საკმაოდ მომთხოვნები იყვნენ და მე მაქვს ინფორმაცია რომ ინტენსიურად მთავრობას მიმართავდნენ რომ მათთვის მიეცადნება რომ განეხორციელებინათ ფრენები და ჩვენ გარკვეულწილად უკმაყოფილოები ვიყავით რა თქმა უნდა რომ იმდენ რეისს ისინი ვერ აძლევდნენ ქონდა თავისი გათვლა თუმცა იმ კომუნიკაციის ნაწილში ეს ციფრები რომლებიც შევინარჩუნეთ და ძალიან დიდი თქვათ ვირუსის გავრცელების იმხელა არ არის როგორც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ეს კარგია რა თქმა უნდა უსაფრთხოებისთვის მაგრამ ტურიზმისთვის ძალიან ცუდი და მე ვარ ახლა ვთქვათ ალიანსშიც გაწევრიანებული რომ სადაც სხვადასხვა ასოციაციები არიან ამ სფეროში მოღვაწე ტურიზმის მიმართულებით და ყველას თავისი ტკივილი აქვს იქნება ეს ვთქვათ გადასახადები სესხები ამ ყველაფერმა დაგვანახა რომ ძალიან ბევრ რამეს ინსტიტუციური და ფუნდამენტალური სხვა მხრივ გადაწყვეტა ეს საჭიროება მე ამიტომ ვახსენე რომ ჩვენ გვაქვს დრო კომპეტენციის სასამართლოებრივ გადასატრეინინგებლად ხალხის მოსამზადებლად იმისთვის რომ თქვათ 2 წელიწადში თუ დაბრუნდება ყველაფერი ნორმალურ ნიშნულებზე ჩვენ უფრო მეტი შანსი გქონდეს უფრო სწრაფად აღვადგინოთ კი ოპტიმისტურად ვარ განწყობილი ამ მიმართულებით რომ შეგვიძლია ეს საავიაციო სფეროში უკეთესი ხარისხი გქონდეს ჩვენს უნივერსიტეტს ისწავლებოდეს არა მხოლოდ ტექნიკური საგნები და ადამიანები გამოდიოდნენ არა მხოლოდ პილოტები არამედ ბიზნეს სპეციალისტებიც მე მაგალითად მიწევს უცხოეთში კვალიფიკაციის ამაღლება და ვთქვათ ავსტრიაში ჩავაბარე საავიაციო MBA-ზე სიამოვნებით ვისწავლიდი საქართველოში და გავიღრმავებდი ცოდნას რომ იყოს ამის შესაძლებლობა თუმცა მეტ ახალგაზრდას უნდა მიეცეს საშუალება რომ მიიღოს საერთაშორისო განათლება და პრაქტიკა და მეტ ახალგაზრდას უნდა მიეცეს საშუალება რომ ჩაერთონ საავიაციო სფეროში ამ საერთაშორისო ავიაკომპანიებში ეს სხვანაირი გამოცდილება ანუ უფრო დიდი ბაზარია უფრო გამოცდილებია ამის წინაპირობები ჯერჯერობით არ ჩანს ნუ იმედია საგანმანათლებლო დონეზე ალბათ დადგება დღის წესრიგში საკითხი რომ მოხდეს შესაბამისი ეკოსისტემის ფორმირება, თუმცა არის ამის გამონათებები, ასე ვთქვათ. იცით რა არის, უნდა დავიწყოთ, თუ არასოდეს თუ არ დავიწყეთ, არასოდეს არ იქნება. შესაბამისად მეტი ადამიანი დაინტერესდა ავიაციით, უფრო მეტად ჩაერთო. საინფორმაციო თვალსაზრისით ამ წუთში დარწმუნებული ვარ, რომ ინტერნეტ მომხმარებელს ვერაფრით ვერ მოატყუებ ვერც ფასების და სერვისის ნაწილში და ვერც ორგანიზებით, იმიტომ რომ ადრე თუ რაღაცა კვლევები უნდა ჩაგეტარებინა, ახლა დამოუკიდებლად მომხმარებელი უკვე თავად გეუბნება მას რა სურს. და მას ხშირად
ვამბობ ხოლმე, რომ ყურადღება უნდა მიექცეს, რა უნდა მომხმარებელს. მეორეს მხრივ თქვა, აი ძალიან ხშირად არის ხოლმე საუბარი, რა ჯობია რომ კონდეს ჩვენი ქართული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია საერთოდ სახელმწიფო ჩაებას ქვეყნის პრაქტიკით, ანუ მთელი მსოფლიო პირიქით კერძო სექტორში გადადის ავიაცია და სახელმწიფოს არ უნდა რომ მართოს, იმიტომ რომ სხვანაირად იმართება უკვე ჩვენთან ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ მით უმეტეს ღიაცის პრინციპით ვსარგებლოთ, რაც ძალიან დიდი მონოპოლარია და ჩვენი საავიაციო ხელისუფლება არ არის სუსტი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ სპეციალისტები ამ მიმართულებით გვყავს და სამოქალაქო ავიაციო სააგენტო კარგად უძღვება თავის საქმეს. ჩვენი ავტორიტეტი არ არის დაბალი, საკმაოდ მაღალი ავტორიტეტი გვაქვს და სტანდარტების თვალსაზრისითაც ცუდად არ მივდივართ. ნუ სუსტი რგოლი გვაქვს ჰენდლინგური კომპანიები, ჩვენთან იცით რომ თურქული კომპანია ახორციელებს აეროპორტის მენეჯმენტს და მეორეს მხრივ ქუთაისის აეროპორტს მართავს ქართული კომპანია, რომელიც ვთქვათ იგივე ეკონომიკის სამინისტროს ქოლგის ქვეშ არის და რო ვთქვათ რომ კომპეტენცია რომელიმე ძალიან მაღალი აქვს, ალბათ არ ვიქნებით მართალი და ამ მხრივ უკეთესად შეგვიძლია რომ იგივე ქუთაისის აეროპორტი ვმართოთ, იგივე სხვა აეროპორტები რეგიონალური, რომელიც გავხსენით და თითქოს უფუნქციოდ არის დარჩენილი, შიდა ტურიზმის განვითარების მიმართულებით. განსაკუთრებით ახლა რაჭას გულშემატკივრობ მე ძალიან და ამბროლაურის მიმართულებით ვისურვებდი რომ კიდევ უფრო უკეთესი პაკეტები შეიქმნას. ადამიანები ხვდებოდნენ რატო უნდა წავიდნენ, რა ფორმით უნდა წავიდნენ და მოსახერხებელი არის ხშირად. ისე სხვადასხვა თქვენ თბილისის აეროპორტის მენეჯმენტში ყოფი კომპანია ახსენეთ, ნუ ეხლა ტავ-ჯორჯიაზეა საუბარი. მაინტერესებს, ანუ აი ამ შემთხვევაში უნდა გადადგას თუ არა ხელისუფლებამ გაცილებით უფრო ბევრი უკომპრომისო ნაბიჯი. მე მახსოვს რომ რამდენჯერმე ჩადგა ეს ყველაფერი დღის წესრიგში შესაბამისად. ის ვალდებულებები რაც ამ კომპანიას აქვს აღებული, რეალურად რამდენად რელევანტურად ასრულებს და რამდენად მომთხოვნია ხელისუფლება რეალურად ცალკეულ ასპექტებში. მე არ მიყვარს ხოლმე რადიკალური განცხადებების გაკეთება და შეფასებები. აქედან გამომდინარე ვიტყვი რომ ტავი თავის კომპეტენციის ფარგლებში უამრავ ადამიანს ასაქმებს, არიან ქართველები დასაქმებულები, ეს არის მნიშვნელოვანი, მათ კვალიფიკაციაც აიმაღლეს და გაიგეს საერთოდ ამ სფეროში. რა ხდება და ამდენი წელი არიან დასაქმებულები, ასობით ადამიანია, ხო, იქ. უბრალოდ სახელმწიფო შეუძლია რომ უფრო მომთხოვნი იყოს ამ კომპანიის მიმართ, რომელმაც თავის მხრივ უფრო მეტი აქტიურობა უნდა გამოიჩინოს ახალი ავიაკომპანიების მოსაზიდად, ავიამიმართულებების გასავითარებლად და ყველა ის ფუნქცია უნდა შეასრულოს, რასაც ასრულებს იგივე ვთქვათ თავის მშობლიურ ქვეყანაში, რასაც ასრულებენ სხვა აეროპორტები. ჩვენთან ამის ნაკლებობა გვაქვს. თვითონ აეროპორტის ინფრასტრუქტურაც არ არის ისეთი მოწყობილი, რომელიც ვთქვათ მეტი ტრანზიტის შესაძლებლობას მოგცემს. ბუნებრივი არ მოგწონს ჩვენი სერვისები, რომელიც იქ არის ძვირადღირებული, ცოტა ინფრასტრუქტურული ერთეულია შესული, შეგნით ტექნიკური თვალსაზრისით ვერ ვიტყვი ბევრ შენიშვნას. მენეჯმენტშიც ვთქვათ არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან კომპეტენტურები არიან, იგივე ხა ქალბატონ თეასთან დიდი ხნის თანამშრომლობა გვაკავშირებს და ვერაფრით ვერ ვიტყვი, რომ რა გამოცდილება აკლია, ან ხედვა აკლია, ან არ გულშემატკივრობს, უბრალოდ მისი რესურსებისა და კომპეტენციების ფარგლებში სავარაუდოდ მეტის გაკეთება არ არის შესაძლებელი და სახელმწიფოს ამ მხრივ შეუძლია, რომ მეტი ბერკეტი გამოიყენოს და უკეთესად ამუშავოს, მეტი რამ მოთხოვოს ის, რაც ვალდებულებებით მათ უნდა შეასრულოს. მეორეს მხრივ იგივე ქუთაისის აეროპორტს თუ დაუბრუნდებით, არც იქ არ გვაქვს ინფრასტრუქტურული მაღალი ხარისხის მომსახურება. შესაბამისად, ძალიან დიდი ბრუნვა არის უკვე მგზავრების. იყო ყოველ შემთხვევაში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისევ იქნება. და არ უნდა ვიყოთ მხოლოდ ერთ ავიაკომპანიაზე ოპერირებადი აეროპორტი, მათ შეუძლიათ სხვა დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიებიც მოიზიდონ და ინტერესონ შემოიყვანონ. ეს არის აეროპორტის ფუნქცია, მენეჯმენტი, აი ბიზნეს განვითარების მიმართულება სრულიად მუშაობს ამაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ავიაკომპანია მოიწვიოს, დაინტერესოს, განავითაროს, მიცეს სარგებელი, ეს მარკეტინგული იქნება თუ ტექნიკური თვალსაზრისით და არ უნდა იყოს მხოლოდ ერთზე დამოკიდებული, ერთ საქართველოში ძირითადად გვაქვს ხოლმე მიმართულებით პრობლემები და უნდა ვისწავლოთ ერთად მუშაობა, აი გუნდური მუშაობის გარეშე არაფერი არ არ უნდა გვეგონოს რომ სახელმწიფო ჩვენ საქმეს გააკეთებს, ან სახელმწიფო განყენებული რაღაც ორგანიზაცია, კერძო და საჯარო სექტორის ურთიერთთანამშრომლობით მე მგონია რომ ყველაზე საუკეთესო შედეგების დადება შეიძლება. გეთანხმებით ნამდვილად. ნუ მე მგონია იმდენად საინტერესოდ წარიმართა ზოგადად, ნუ ჩვენი საუბარი რომ რეალურად არც იმდენად კომპეტენტური ესე ვთქვათ, პასაჟები გაავლეთ, რომ ნუ არც გამჩენია ზედმეტი კითხვა ამ შემთხვევაში. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ. თქვენ დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის და იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი კიდევ არაერთხელ იქნება. ხშირად ვითანამშრომლებთ, რასაც დიდი მადლობა თქვენ. ჩვენს შევახსენებ, რომ ავია ექსპერტი თამარ თანდაშვილი პასუხობდა გადაცემა კაპიტალის კითხვებს. რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ შორს არ წახვიდეთ.
ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვებხვაძესთან ერთად. ეს თქვენი კაპიტალია რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში განვაგრძობთ გამოშვებას და მინდა წარმოგიდგინოთ ძალიან ჩემს პატივსაცემი სტუმარი ქალბატონი ნატალია კვანტალიანი, რომელიც არის სისხლის ბანკის დამფუძნებელი და პარალელურად მას აქვს დივერსიფიცირებული ძალიან საინტერესო ბიზნეს მიმართულებები, რომელზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებთ გადაცემის ამ ბლოკში. მოგესალმებით ქალბატონი ნატალია, ძალიან დიდი მადლობა რომ საქმიანი დღის ბოლოს გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. პირველ რიგში დავიწყოთ ახლა საუბარი ჯანდაცვით და ამ შემთხვევაში სისხლის ბანკის პროექტით, რომელიც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი. რა ხდება ამ მიმართულებით, რას გვეუბნებიან ციფრები, როგორია თქვენი მიმდინარე სამომავლო გეგმები და რა მიმართულებებით აპირებთ უკვე გაფართოებას აი ამ ჭრილში. გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მაყურებელსა და მსმენელს ამ ეტაპზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით დღევანდელ დღეს, რომელსაც პანდემიასთან დაკავშირებით, როგორც მსოფლიოს ძალიან ბევრი ტკივილი და ანალოგიურად საქართველოსაც ამ ეტაპზე ჯანდაცვაში გარკვეული სიტუაცია და ქაოსი მეტნაკლებად შეიტანა პანდემიამ. სისხლის ბანკებისთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტუაცია, ძალიან რთულად შეიქმნა. განსაკუთრებით შემიძლია გითხრათ, როცა პანდემიის პირველი ეტაპები გამოცხადდა, სისხლის ბანკები მით უმეტეს დღეს ჭარბად არიან ვთქვათ საქართველოში, სადღაც რამდენადაც ვიცი 27 სისხლის ბანკი არის. ჩემი პატივისცემა მინდა თითოეულ მათგანს კარგ კეთილ საქმეს ემსახურებიან და მინდა კეთილი განწყობა დაუდასტურო, მაგრამ აქვე მინდა დასძენო, რომ სისხლის ბანკი მხოლოდ არ არის ეს კომერციული თვალსაზრისით, ეს არის სისხლის ბანკი, რომელსაც ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ წუთს, ჟამს ესაჭიროება. ეს სოციალური აქცია, მიღმა ბიზნეს დათმებისა. დიახ, განსაკუთრებით ძალიან მინდა გამოყო ის რთული პერიოდი, როდესაც კი ეს საკითხი და დღის წესრიგში ძალიან რთულად დადგა ჩვენი დონორებისთვის, იმ დონაციერებისთვის და იმ დონორებისთვის, რომელიც უანგაროდ მოდიან და იღებენ სისხლს სხვა ადამიანების გადასარჩენად. იცით, რომ ერთი ადამიანის გაღებული სისხლის ამი გადარჩენილი სიცოცხლეა, აქვე მინდა დავსწინოთ, იმ პერიოდში ძალიან რთული პერიოდი შეიქმნა. უცბად მომიხდა ის საზღვარგარეთ ყოფნა, სადაც რაღაც გარკვეული პერიოდით დავჩავჭი კიდევაც ოჯახთან ერთად საზღვარგარეთ არ ვიმყოფებოდი, მაგრამ ზუსტად ის არის ბატონ სანდრო, რომ სისტემა ნებისმიერი სტრუქტურა უნდა აეწყოს იმ სისტემით, რომ მას არ სჭირდებოდეს ერთპიროვნებაზე დამოკიდებული სისტემა სტრუქტურა, რომელიც კარგად გამართული და ამ პერიოდში ჩვენმა სისხლის ბანკმა თითოეული თანამშრომლების დიდი მოწიწება მინდა პატივისცემა სიყვარული დაუდასტურო, რომ არა მათი გამორჩეული მონდომება, რომ არა ის დღეებში მძიმე პერიოდში გამორჩეული თვისებები, უნართვისებები, რაც სისხლის ბანკის თითოეულ თანამშრომელს და მოქალაქეს ვალია. განსაკუთრებით მართავდი თვითონ საზღვარგარეთიდან, მაგრამ ზუსტად იმ მიმართულებით იმ ახალგაზრდა გუნდს, რომელმაც ყველაგვარი რისკი, ყველგარი შიში, ყველგარი ფაქტორი გადალახეს, ერთი დღეც ჩვენი სისხლის ბანკი, რომელიც სამტრედიაში მდებარეობს, იცით, თბილისში სათავო ოფისი გვაქვს ცალკე მდებარეობს, იცით, ქავთარაძეზე ერთი დღეც არ გაგჩერებია. გადავიყვანეთ იმ რეჟიმზე, რაცაც მოთხოვნა და ჩვენი ჯანდაცვას რეჟიმი გვავალებდა, ისე შეუთავსეთ ეს ყველაფერი დონორებს. მე არ შემეძლო ის დონორები, რომელიც ადამიანების სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად მოდიან ჩვენთან ბანკში და აბარებენ და იმ პერიოდში მიმეტოვებია. არ შემეძლო ეს გამეკეთებინა, რომ მე კონკრეტული რაღაც მიზერული რაღაცით დავხმარებოდი. ამიტომ სწრაფი გადაწყვეტილებით მივიღე კვების გაორმაგრებული კომპენსაცია, ვინაიდან მას მეტნაკლებად ძალიან რისკიანი ნაბიჯი იყო 60 ლარამდეც კი კვების კომპენსაცია, მაგრამ თითო ადამიანისთვის იმ პერიოდში 60 ლარი გაღებული და როცა ოჯახიდან 3 ადამიანი გაბარებს, უკვე გარკვეული პერიოდი იმედი და სტიმული სოციალური აქტივობაა. დიახ, განსაკუთრებით შევქმნიან კიდე იმ ადამიანებისთვის, ვისაც არის ამ ცხოვრებაში უცბად დაუდგა მომენტი, არ იცოდნენ რა უნდა გაეკეთებიათ. ავიყვანეთ ტრანსპორტირებები, სადაც დონორთან მივდიოდით, დონორი მოვყავდა ყოველგვარი დაცვის მექანიზმით და ანალოგიურად ვაბრუნებდით თავის ადგილზე. იმდენად გაიზარდა და ამ შედეგმა იმდენად არ დააყოვნა, სადღაც დღეში 50-60 დონორამდე ავედით და ჩვენ ის ზუსტად ის რთული მომენტი, როდესაც რამდენიმე საავადმყოფო გვიკავშირდებოდა, უკვე დაინახა საავადმყოფო
უზრუნველყოფებაც, რომ ნამდვილად ჩვენ ბანკმა კიდევ ერთხელ სტაბილური, რეალური, ნამდვილი მეგობარი დავანახეთ და დობით ახსავსი ადამიანების, სადაც გქონდათ უკვე რომ თქვენ რომ იყოთ ხოლმე და ყოფილიყავი ნებისმიერი ადამიანი ჩვენს ადგილზე 7 სისხლის ბანკი 7 სისხლი გვქონდა ბაზაში და არ ვიცოდით რომ ეს სამწყობოსთვის მიგვეწოდები ამ დროს პარალელურად ესაჭიროებოდა გადაუდებელი ოპერაციისთვის ამ დროს ესაჭიროებოდა ფეხმძიმე ადამიანებს მშობიარი ადამიანებს და რამდენიმე ისეთ ადამიანებს როცა დადგა ეს ჩვენს რამდენად მოგვარებულია რეალურად კლინიკებთან მიმართებაში და აი რამდენად არის პარიტეტი თუნდაც იგივე მომარაგების და თანამშრომლობის კუთხით იცით რა საქართველოში სისხლის ბანკის დეფიციტი უკვე განსაკუთრებით პანდემიის დროს ისედაც იყო, მაგრამ გამოჩნდა უკვე დავინახეთ, იმიტომ რომ დონორს ჩვენ არა გვაქვს და არა ვართ ის ბაზა ბოლომდე, რომ ადამიანები, რომელიც უცხოეთში მიდიან თვითნებურად აბარებენ სისხლს და სხვა ადამიანების გადასარჩენად ბრძოლობენ, ხო? მასშტაბური ხასიათები მანამ-მაინც არ არის და ჩვენ აი უანგარო დონაციაზე გადასასვლელად ყველა ჩვენგან PR სამსახურები ჩართული ყავს ის ჭკვიანი ჟურნალისტები, PR სამსახურის თანამშრომლები, იმდენად ყველა ადგილზე გვინდა ეს რომ მივაწოდოთ და ბოლო პერიოდშიც გავხდით იძულებული პირობითად ვერ გეტყვით, მაგრამ მეტნაკლებად გადასადგმელად სადაც შევხედეთ, რომ დასავლეთ რაიონში, სადაც ჩვენივე სისხლის ბანკია, ეს არის მდებარეობს ჩემივე რაიონში, სამტრედის რაიონში და სადაც 20 ახალგაზრდა კადრი ყავს დასაქმებული და ვერ წარმოგიდგენიათ მათ როგორი იყო ჩაღეს. სხვათა შორის დიდი მადლობა მინდა პარტიებსაც გადაუხადო, განსაკუთრებით გამოგვეხმაურეთ და არა მაქვს უფლება რომ პარტია ის პარტიები რომელმაც სურვილი გამოთქვათ რომ უანგაროდ მივსულიყავით ჩაგვებარებია. დიდი მადლობა ოცნების ახალგაზრდულ კავშირს სხვათა შორის ძალიან ოცნების ახალგაზრდულ კავშირმა ძალიან აქტიური აქციები ჩაატარეს. პარალელურად გამოყოფდი იმ პარტიებს რომელმაც აბსოლუტურად სტაბილურად სისტემატიურად ჩვენთან აბარებენ და ჩაჭვი, მაგრამ ამ ნაწილში მაინტერესებს აი თქვენ სამტრედია ბრძანეთ დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ცენტრი ამ მიმართულებით თუ აპირებთ დამატებითი ლოკაციების ათვისებასაც უკვე საქართველოს სხვა რეგიონებში და ქალაქებში. აი ზუსტად მივედით, მაგრამ ვინაიდან მასშტაბებით კუთხით ჩვენმა სისხლის ბანკმა კიდევ ერთხელ ევროკავშირის წინა კვირაში უმასპინძლა ევროკავშირის ჩამოსულ სტუმრებს, რომელსაც საქართველოსთან ერთად გეგმავენ ძალიან დიდ გრანდიოზულ პროექტს. ეს უანგარო დონაცია და მათი როლი ჩვენს უსაფრთხოების სისხლის პროგრამაში ჩამას. ჩვენი ბანკის დათვალიერების შემდეგ ღრმად და კმაყოფილება გამოხატეს, მიხვდნენ რომ ეს ერთადერთი არ ვაკნინებ არც ერთ ბანკს, მაგრამ მიხვდეს ეს ერთადერთი სტაბილური სისხლის ბანკია, სადაც აბსოლუტურად ადამიანებს თამამად შეუძლიათ რომ იმ პერიოდში როცა მათ უდგას მძიმე წუთები მყარად იდგნენ და მეტნაკლებად ხარისხის სისხლი ჩვენ იცით რომ ჩვენი სისხლის დამზადების შემდეგ ლუგარის ლაბორატორიაში გადის კიდევ კვლევას და ამის შემდეგ აწოდება ადამიანებს. კიდევ ერთი სიახლე და მით უმეტეს გუშინ ჩამოვედი ერთ-ერთ რეგიონიდან პარალელურად ხსნი ორ რეგიონში, ერთი კახეთში საგარეჯოს რაიონში ხსნი ძალიან კარგ ადგილზე ადგილმდებარობს და იქაც კვალიფიცირებული კადრი ექიმები და ექთნები, სადაც ღია და კონკურსის წესით მიღებული და ახალგაზრდა დეპარტამენტის ხელმძღვანელობს ახალგაზრდა ჩაუყენეს სათავეში, რომელიც მისივე მკვიდრი რომ საგარეჯოში სისხლის აღების დონაციის საშუალება გქონდეს და კარგია და მეორე იგივე სამტრედის რაიონში, დიდი ხაიშის, სადაც ძალიან დიდი რეგიონია და მეტნაკლებად სოფლებიც ისე და აქტიური ახალგაზრდებიც და მეტნაკლებად იქ ინსტიტუტის სიტუაციაც და ძალიან ბევრი პერსპექტიული ადგილია. მეტნაკლებად იქ გავხსენით უკვე დღეს პირველი სხვათა შორის დღევანდელ დღეს პირველი დონაციის მიღებაც ჰქონდა. დიდი მადლობა რომ ეს ამ ხრივ სამედიცინო სფერო ყველა ადამიანი, ვისაც კი აბსოლუტურად ჩვენ ტრანსპორტის გადაადგილებები გვაქვს, ყველა წუთში ჩვენთვის მოულოდნელობით სავსეა. აი ცხოვრება ისედაც ბევრ
სუპრის გვიმზადებს და ამ დროს სისხლის ბანკების სირთულე და აი ამ ნაწილებში ეს თემები ნამდვილად უნდა ერთდასამუდამოდ დაალაგდეს და აი ამ თემას მივხედეთ, რომ ეს მე პერიფერიებში გაუშვიდა ახალგაზრდა კადრებით და მონდომებულებით, რომ სისხლის ბანკი კიდევ ერთხელ იცით, რომ ეს ბიზნესის პროექტი არ არის და ჩემთვის სოციალურად დიდად მომგებიანი პროექტი არ არის, მაგრამ გულწრფელად მინდა რომ ყველა ადამიანს ჯერ ჭირისგან დაფდაცული იყვნეს და დაიფაროს, მაგრამ როცა ეს რთული მომენტი დაუდგება, მინდა რომ ყველანი მაიგზნოს უსაფრთხოდ. კი ბატონო, აბსოლუტურად გიდასტურებთ და რა თქმა უნდა, ამ და არა მარტო ამ მიმართულებებით გისურვებთ წარმატებებს. ხალბატონო ნატალია, ხა გადავიდეთ უკვე დივერსიფიცირებულ მიმართულებებზე, თუმცა ცხადია სისხლის ბანკს ჩვენ ახლო მომავალში აუცილებლად დაუბრუნდებით. მე მინდა გითხოთ სასტუმროების ინდუსტრიაზე, სადაც საკმაოდ აქტიურად ოპერირებთ, შეიძლება ითქვას. ეს არის სასტუმრო ბორჯომი IC. მე მაინტერესებს იგივე პოსტპანდემიურ პერიოდში რა რეზულტატები დაწერა სასტუმრომ რეალურად და ეს ინდუსტრია რამდენად, ასე ვთქვათ, სენსიტიურია კონკრეტულად გისმენთ ყურადღებით. რა თქმა უნდა, თქვენ იცით და თქვენთვის ცნობილია, რომ რამდენიმე ჩვენ სასტუმროსთან დაკავშირებით, სასტუმრო და ჰოტელის ისა თვითონ მინი სასტუმროების თემა ჩვენთვის განსაკუთრებით ბორჯომში, სადაც ადგილმდებარეობით ძალიან საინტერესო ადგილზე მდებარეობს ბორჯომი IC და დაკომპლექტებული ყავს ადგილობრივი თანამშრომლებით, რომელიც გადამზადების შედეგად უკვე მიიღეს გამოცდილება და ის კადრები, რომელსაც ნებისმიერ სტუმარს ნებისმიერ ჩვენ თანამოქალაქე შეუძლია მივიდეს და ისვენოს და კონდეს ის ელემენტარული პირობები, განსაკუთრებით ხუთშაბათის შემდეგ სამდღიანი შაბათ-კვირა ნორმალურ პირობებში და სუფთა გარემოში კონდეს და მისაღებ სასურველ ფასებში. მოგიხსენებათ, როგორც ყველა სასტუმრო, როგორც ყველა სოფლიოში ამ პანდემიასთან გავიმეორების პანდემიასთან შექმნილმა მდგომარეობამ თავდაყირა დააყენა ყველაფერი. აი ამ ნაწილში ჩვენი სასტუმროების ბიზნესაც რა თქმა უნდა შეეხოდა რთული მომენტით, მაგრამ აქაც ჩვენ მეტნაკლებად განსაკუთრებით მინდა გამოყოთ CSGO-ს როლი, რომელმაც აბსოლუტურად ჩვენი სასტუმროს ნახვის შემდეგ გადაწყვეტილება მიიღო, რომ ტრეინინგები ჩატარებულიყო ჩვენ სასტუმროში. ეს კორპორატიული დატვირთვა აქვს. ეს უკვე და მეტნაკლებად სასტუმროს იქვე სწრაფად მივიღეთ გადაწყვეტილება და დაუმატეთ საკონფერენციო დარბაზი, მეორე დარბაზი, რომელსაც იმიტომ რომ იცით რომ აუცილებლად სტანდარტებში უნდა ყოფილიყო და ეს ამდენი სტუმარი ერთად ვიზიტორი უნდა ყოფილიყო მოხვედრილიყო ჩარჩოებში სტანდარტების მიხედვით და მეორე საკონფერენციო ამასაც მეტნაკლებად გავართვით თავი, მაგრამ ეს არ ნიშნავს თითოეული შემთხვევა ჩვენ ბიზნესაც დაიწყო, საქმესაც დაიწყო, მაგრამ ღმა თავარდარწმუნებული განსაკუთრებით ჩადებული გვაქვს ესა რომ მთელი ზამთრის პერიოდი მეტნაკლებად რამდენად ამის შესაძლებლობა მოგცემს, არ გავაჩეროთ და ეს 42 ნომრიანი სასტუმრო ერთი სართული მაინც დატვირთული და ეს თანამშრომლები, რომელსაც მით უმეტეს პანდემია სირთულეა ცხოვრებაში მეტნაკლებად ბევრი გამოწვევების და უიმედობის კუთხით არ გავუჩინეთ, ზუსტად ამ რთულ პერიოდში დავდგეთ ერთად და გამოვიყვანოთ და შევძლოთ გამოსავალის პოვა და ნახოთ ვეძებოთ დადებითი სიტუაცია და რომ ეს მეტნაკლებად გაგიკვირდეთ რთული ამარასაც. ხა შიდა ტურიზმზე რომ გაკეთდა ბოლო პერიოდში აქცენტირება, რომ ის გარკვეულწილად უნდა იყოს გადამაბალანსებელი, ვთქვათ, იმ დანაკარგებისა, რასაც ჩვენ საერთაშორისო ტურიზმის ჭრილში მივიღებთ. ანუ აი ეს რამდენად გაძლევთ ოპტიმიზმის საშუალებას და ანუ აი იგივე ვთქვათ შიდა ტურიზმზე გაკეთებული აქცენტები. ცალკეული საშეღავათო თემებიც რაც მათ შორის მოიხაზა თუნდაც იგივე ხელისუფლების მხრიდან, ანუ ეს რამდენად გაძლევთ ოპტიმიზმის საფუძველს და რამდენად გიტოვებთ ასე ვთქვათ იმედს იმისა, რომ ოპერირება გაგრძელდება ჩვეულებრივ რეჟიმში. ბატონ სანდრო, აი დავიწყებთ რიგითი მოქალაქის სტატუსიდან. მოგიხსენებათ ჩემი ოჯახის ცხოვრობს საზღვარგარეთ, მაგრამ ისე მომიხდია, რომ ამ პერიოდში ჩემი ოჯახის რაღაც გარკვეული ნაწილი შვილიშვილები დავიბრუნეს საქართველოში. უცხოეთიდან გადმოყვანილი საქართველოში დაბრუნებული ოჯახი მაინც მინდა რომ ჩემი საქართველო შემოსვლის აი აეროპორტიდანვე უკვე კარგად წარმოუჩინა ჩემ შვილიშვილებს. და გამოყავი სიტუაცია, გამოყავი დრო, გამოყავი საშუალება და ამ პერიოდში სასწავლების დასვენების პერიოდი გამოვიყენე ჩვენ კურორტებზე. ვესტუმრებთ ბათუმს. დავიწყოთ ბათუმის სიტუაციით და ერთ-ერთ კარგ სხვათა შორის დასასვენებელ პარაგრაფში ვიმყოფებოდით ოჯახში, შემდეგ გადავინაცვლეთ ოაზიში და
რაც გამიხარდა ბატონ სანდრო, აი რაც გამიხარდა, რომ ყველა სასტუმრო პარაგრაფი იყო, ჰილტონი იყო, ჰილტონში ერთი დღე მოგვიწია ოჯახის ერთ-ერთი წევრის დაბადების დღის აღნიშვნა და პლუს ამას ოაზისში ხო, ყველა ქართველი, ყველა არ გამიგოთ, აი იმდენად სიხარული, იმდენად სიამაყე, იმდენად რომ ჩვენი რესურსი არ გავიდა საზღვარგარეთ და ეხლაც 2-3 დღე კიდე ლოპოტაზე გავიყვანე შვილიშვილები რომ მინდა საქართველოს მინდა შევაყვარო ჯერ ისედაც უცხოეთში ბავშვები არიან და ცოტა იქედან გადმოსულებს არ მინდა ის პირიქით აი ამაყი ვიყავი მაგრამ ეს არ ნიშნავს ჩემი ერთი ოჯახით გავსაზღვრო მე რაღაც მიმართულება შიდა ტურიზმი და ეს აუცილებელიც არის მაგრამ უნდა გქონდეს მას საშუალება ნებისმიერ მოქალაქეს წავიდნენ და ჩვენი კუთხეები ნებისმიერ ადამიანებს ნებისმიერ ახალგაზრდებს გქონდეს იმის რესურსი რომ დაისვენო შეხედონ და ზუსტად ის უცხოელს არ ველოდებოდეთ უცხოეთიდან ჩამოსაყვანს ფაქტიურად შეეძლო დაისვენო და ფაქტიურად აქ ამის პირობები მეტნაკლებად აი ის სამუშაო ადგილები ის სამუშაო ადგილები, რომელსაც აბსოლუტურად ზუსტად რთულ პერიოდში შექმნი. ყველგან როცა მცირდება, ყველგან როცა გადავიდა ელექტრონულ სისტემაზე, ყველგან უკვე მიდის ის მიმართულება, ხო? არა, ზუსტად იქ უნდა გამოსავალი უნდა ვნახოთ. ბიზნესმენები ვართ, ადამიანები ვართ თუ ნებისმიერი პიროვნება, რომ კი არ შევამციროთ, კი არ გაუშვათ ის ადამიანები სახლში პირიქით მოვიყვანოთ და რაღაც ამ თემით გაუზარდოთ მაგ სიტუაცია. აბსოლუტურად გეთანხმებით, ქალბატონი ნატალია და ბოლოს მინდა გითხოთ კიდევ ერთ მასშტაბურ პროექტზე, რასაც ქვია გლდანის ტბა. აი ამ კუთხით რა ხდება, რა სურათია, მე ვიცი თქვენი შემართება ამ თემასთან დაკავშირებით, აქედან გამომდინარე, რა სურათი გვაქვს დღეს? კი ბატონო, ესე ჩემი საყვარელი თემა, რომელსაც იცით პირველად ამ პროექტს ხელი როცა მოვკიდეთ, ყველა როგორ გაუგნებული და ჭკვიანი ხალი აქ რა უნდა და ჭაობი ნაგავსაყრელი ზუსტად ის ნაგავსაყრელი, როდის სამშენებლო ნაგავსაყრელი, ზუსტად ის პერიოდი, ზუსტად ის პირობები, სადაც აბსოლუტურად ევროპა-აზიის გზა გამავალი. ცხარი ჭამის მთები ესაზღვრება ამ ტბას და დახურებს. პლუს ამას ის 350,000-მდე მე მგონი რამდენადაც ვიცი გლდანის მოსახლეობა უკან ტერიტორია და დღეს შეიქმნა სხვათა შორის ამ წელიწადში მხოლოდ ზაფხულში ბასეინმა ისარგებლა და ბასეინის თეთრი აუზი უნდა გენახათ რა სიამაყით აქვე გამოყავი ოჯახის წევრები, იმიტომ რთული თემა როცა არის, მაშინ უკვე ოჯახის მიმართულებას ვაძლევ, რომ ისე ლამაზად საცურაო აუზმა სხვათა შორის იმ პანდემიის დროს ძალიან ნორმალურად, კარგად, ისე მისცა მაგალითი, რომ სხვათა შორის ნებისმიერ თქვენ თანამშრომელს, ნებისმიერ თქვენ მსმენელს ვეპატიჟები განსაკუთრებით ეს ქვეყანა ყველა თითოეულ ჩვენას ეკუთვნის. ოღონდ იქ დარგული თითო ხე გაახსენებს მათ, მის შვილიშვილებს შემოდგომა შემოდის და გლდანის ტბაზე გავაკეთო ის ხეივანი, სადაც ნებისმიერ მოქალაქე შეიძლება თავისი ძირი ხე დადგოს და მე მოუაროს. ამის პრეცედენტი შევქმნა. აი ამის სიტუაციიდან დანის ტბაზე იცით რომ ჩვენ განაშენიანების გეგმა ჯერ კიდევ 5-7 წლის წინ ავიღეთ და სხვათა შორის ძალიან კარგი პროექტია. ამ პროექტის განვითარებას ნამდვილად მარტო ერთი ადამიანი ვარ, მარტო ერთი ამ საკითხზე ნამდვილად ჭირდება კარგი ინვესტორი ან ამ ეტაპზე ის თანადგომა, რომელზედაც შესაძლებელია ამ პროექტს განვითარებინებს. ნამდვილად ვაპირებ ამის ძალიან სერიოზულ საყვარელ ადგილას. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ ადამიანებს განსაკუთრებით იმ წარმომადგენლებს, იმ ხელმძღვანელ მუშაკებსაც, სადაც ჩემი მოგზალებული წვლილი დააფასეს და თეთრი ტბა, ქუჩა გახსნეს თეთრი ტბის, სადაც აბსოლუტურად ზუსტად ის დასახლება თქვენ რომ ახლა ბატონისად რომ მობძანდეთ და დაათვალილოთ, როგორი განაშენიანება გავიდა, სადღაც 13 ახლა მე მახსოვს ამ პროექტის პრეისტორია, თქვენთან ერთად მქონია. გახსოვთ როგორ არის შესაბამისად მართლა ძალიან მასშტაბური პროექტია, მართლა ამბიციური პროექტია და ცხადია მე გისურვებთ ამ მიმართულებით წარმატებებს და არა მარტო ამ მიმართულებით. დიახ, თბილისის ზღვა და გლდანის თეთრი ტბა ჩემთვის არის ის პროექტი სამომავლო, სადაც ჩემი შვილს, ყველა ჩვენ
უახლოეს ადამიანს განსაკუთრებით ქართველები თუ ამაში მონაწილეობას მიიღებენ ამ ორი დიდი პროექტის მშენებლობაში ჩემთვის ძალიან ამაყი ვიქნები, ძალიან ბედნიერი ვიქნები და მინდა თითოეულ ქართველს უსურო ბედნიერება, ვინაიდან ნამდვილად ქართველი არის იმსახურებს ბედნიერებას და ნებისმიერი მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის, ტრადიციულად ძალიან საინტერესო საუბრისთვის, გისურვოთ წარმატებები. ჩვენ მსმენელს შევახსენებ სისხლის ბანკის დამფუძნებელი ქალბატონი ნატალია კვანტალიანი პასუხობდა გადაცემა კაპიტალის კითხვებს. ამ დროისთვის სულ ეს იყო ქალბატონებო და ბატონებო, გადაცემის ამ ფორმატით მე უკვე ხვალ დაგიბრუნდებით ჩვეუდროს. ბედნიერ საღამოს გისურვებთ. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვებხვაძესთან ერთად.